ვსაუბრობთ ზაფხულზე. სეზონზე, რომელიც ბუნებაში უფრო მეტად გვიხმობს, რომ გავიდეთ, რომ გავატაროთ, ბავშვები ვათამაშოთ ეზოში, ადამიანები მოგზაურობა ყველაფერი ეს მაინც მეტნაკლებად უკავშირდება ზაფხულს და ღია სივრცეს. და ის სწორედ ასეთ დროს იზრდება რისკი იმ დაავადებებისა, რომლებიც ხშირად არ ვფიქრობთ, მაგრამ ისინი სიცოცხლისთვის არის ძალიან სახიფათო. ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ცოფზე და ტეტანუსზე, ორი ყველაზე მომაკვდინებელი ინფექცია, რომელთა პრევენციაც 100%-ით არის შესაძლებელი და აი ამ საკითხს უნდა გავამახვილოთ ჩვენ ყურადღება, ხო? კი, და დღეს სწორედ იმაზე ვისაუბრებთ, თუ როგორ დავიცვათ საკუთარი თავი და ჩვენი შვილები ნაკმენის ან ჭრილობის შემთხვევაში. ვის სჭირდება ვაქცინაცია და რატომ შეიძლება იყოს უმნიშვნელო ჭრილობაც კი სერიოზული საფრთხის მიზეზი. ჩვენი სტუმარი გახლავთ ბადრი ბაზაევი, ქირურგი და რადიოლოგი. მოგესალმებით, გამარჯობა. მოგზაურობთ ბატონო ბადრი, ჩვენთან ბევრი გვაქვს შეკითხვაც დაგროვილი და მითები და რეალობები უნდა გავშიფროთ. გამარჯობა. მითები და რეალობები ამ შემთხვევაში ნამდვილად ძალიან საჭირო გასაშიფრია ხოლმე, როდესაც ესეთ მძიმე თემას ეხება საქმე. ხო, ბევრს გონია, ეს ასეთი მითი არსებობს, არც ეს რეალობაა თუ არა, თქვენ გაგვარკვევთ, რომ ცხოველმა როდესაც უკბინა ან დააკაწრა და თუ არ იყო აგრესიული ამ შემთხვევაში რაღაცა საჭირო არ არის ვაქცინაცია. ეს რამდენად მართალია და შეესაბამება თუ არა სიკვდილს. ესე რა თქმა უნდა არ არის. ცოფი დაავადებული ცხოველი ყოველთვის არ არის აგრესიული და მისი ქცევა ყოველთვის ერთნაირი არ არის. რა თქმა უნდა ხშირ შემთხვევაში არაადეკვატურობით გამოირჩევა, მაგრამ არსებობს პერიოდი, როდესაც ცხოველი უკვე დაავადდება, ცოფი, ესე იგი, როდესაც თვითონ უკვე გამავრცელებელია ვირუსის, რამდენიმე დღის მანძილზე 7-8 დღე შეიძლება ეს გაგრძელდეს, კლინიკური ნიშნები საერთოდ არ ეტყობოდეს, ამიტომ ცხოველის ქცევის მიხედვით ვერ განსაზღვრავთ ვაქცინაციის აუცილებლობას. იმიტომ არის ხო, რომ ბოდიში მარიკა რომ ამბობენ, რომ აი 10 დღე დააკვირდით ცხოველს, აი რაღაცა ესეთი სიცხვა არის მიმართვიანობა ხოლმე, როდესაც თქვა რაღაცა უკბენს ადამიანს ცხოველი. დიახ, 10 დღიანი დაკვირვების პერიოდი კატაზე და ძაღლებზე ვრცელდება, მხოლოდ სხვა ცხოველების სხვადასხვანაირი მიდგომებია, მაგრამ ეს ყველა შემთხვევაში არ არის. 10 დღიანი დაკვირვების პერიოდი არ განისაზღვრება ცხოველის ქცევის მიხედვით კბენის მომენტში დაუშვათ. 10 დღიანი დაკვირვების პერიოდი შესაძლებელია ეს უნდა გადაწყვიტოს აუცილებლად ექიმმა, შესაძლებელია განისაზღვროს დაზიანების ხარისხის მიხედვით, ლოკალიზაცია და რამდენად არის დაცვის დრო ეს 10 დღე. ყველა შემთხვევაში 10 დღიანი დაკვირვების დრო არ არის, იმიტომ რომ შესაძლებელია ადრეზე განვითარდეს დაავადება. ცევასთან ერთად ასევე მნიშვნელოვანი არის ძაღლს ვამბობთ ყველაზე გავრცელებული რადგან არის ავადობის საკითხი. ანუ ისიც მითია, რომ თუ ძაღლი ავად არ არის, არაფერი არ იქნება და დავაკვირდეთ შემდეგ მას თუ რამე დაეტყობა. ანუ აი ეს ავადობა როგორ უნდა განსაზღვროთ, როგორც რისკი. ცოფის გადაგებას. როგორც წეგან აღვნიშნე, კლინიკური ნიშნები, ესე იგი ცოფის ნიშნები, ძაღლს შესაძლებელია შეემჩნეს სიკვდილამდე 2-3 დღით ადრე. მე რამდენიმე დღეში ის იღუპება, ამიტომ კბენის მომენტში შესაძლებელია არ ქონდეს ეს კლინიკური ნიშნები, ამიტომ ძაღლის ქცევის მიხედვით ეს არ არის, რომ ძაღლი თუ ადეკვატურად გამოიყურებს, არ ნიშნავს ეს ჩართელი. აი თქვენ ახლა აღნიშნეთ, რომ აი გააჩნია ნაკბენსო, გააჩნია სად არის ნაკბენიო, რა ისეც რომ განსაზღვროთ უბრალო დაზიანება თუ სერიოზული ნაკბენი და ვიცი მე პირადად რომ თქვა სხვადასხვა ადგილებში სხეულის უფრო სარისკოა. და ის კიდე ანუ ამასაც დავამატებ ზუსტად ეგ შეკითხვა, აი უბრალოდ გაეკაწრა არის, მაგალითად აი ღრმად არ ჩავიდა სიტყვაზე ქსოვილი არ და ხო სისხლი არ წამოუვიდა და აი ასეთი რაღაცები ხდება ხოლმე ხო ახლა ვერ დაადგენ როგორ გიკბენს ის ცხოველი რომელიც გიკბენს. ხშირად ყოველთვის ვამბობ ამას ხას უსვამ ყოველთვის ეს ხარისხი დაზიანების უნდა გადაწყვიტოს ექიმმა, ამას პაციენტი ვერ გადაწყვიტავს. შესაძლებელია ნაკაწრი მოგვიჩვენოს ძალიან უმნიშვნელოდ სისხლი არ გამოვიდეს, ხშირად პაციენტი აი სისხლი არ გამომსვლია და ამიტომ თვლის რომ ეს საშიში არ არის. უბრალოდ გაფხაჭნული მაქვს. დიახ, უბრალოდ გაფხაჭნული მაქვს ან ნაჩხლეთი ჭირობა. აი ეს ნაჩხლეთი ჭირობა, საიდანაც სისხლი არ გამოსულა, განსაკუთრებით საშიში და საყურადღებოა. პლუს კიდე ლოკალიზაციას ისევე. აი ლოკალიზაციაზე მინდა გითხოთ, სხეულის ნაწილები, რომელი უფრო რისკის შემცველია და რომელი ნაკლებად? როგორც ვიცი, კიდურებია ძალიან საშიში. კიდურები, თითები, როგორც ხელის ასევე ფეხის, სახის არე, თუმცა ნებისმიერი ადგილი ჩვენი ორგანიზმის არის რისკის შემცველი. როდესაც ვსაუბრობთ ლოკალიზაციაზე, აქ საუბარი იმაზე იმდენად არ არის, რომ დაუშვათ რამდენია რისკი, რომ დაემართოს, აქ საუბარი არის ინკუბაციის მოკლე პერიოდზე, უფრო სწრაფად შეიძლება განვითარდეს დაავადება და ამიტომ ეს უფრო საყურადღებოა, თუმცა ხას უსვამ ყველა დაზიანების შემთხვევაში ჯობია ექიმს მიმართოთ და იქ გადაიწყვიტოს ეს არის საშიში დაზიანება თუ არ არის და მოცდის დრო გვაქვს თუ არა გვაქვს. პაციენტი ინდივიდუალურად უნდა გადაწყვიტოს, ესე ჯობია. და ყველაზე გავრცელებული მითი არის ასევე რომ 24 საათის რეჟიმი თუ დაირღვა, მერე აზრი აღარ აქვს. ხო, ეს აი ამაზე
იმაზე რომ კარგად გაგვაკეთოთ. მე პირადად შემემთხვა ესე რომ 24 საათზე მეტი გავიდა და უკვე აღარ ვიცოდი ვასწრებთ, ვერ ვასწრებთ კარგი შემთხვევა არა მარტო 24, ასევე არის 48, ასევე არის 72 საათიანი პერიოდები და ესეთია. არ არის ესე. ფორმულირება არის ესეთი სწორი, თუ დაზიანება მიიღეთ, ცხოველისგან დაკბენილი ხართან დაკაწული, რაც უფრო ადროულად მიხვალთ ექიმთან, მით უკეთესი. არ ნიშნავს რომ 25 საათზე დაგვიანებული იქნება, ან 75 საათზე იქნება დაგვიანებული და ეს არც იმას არ ნიშნავს, რომ უნდა ველოდოთ. აი 3 დღე გვაქვს დაუშვათ და არხეინად ვიყოთ და არ მივიდეთ ექიმთან. წეღანაც ხო ვთქვით, ექიმი განსაზღვრებს, შეიძლება სულაც 10 დღე გითხრათ დააკვირდი და არ არის საჩქარო არცის გაკეთება. ხო? კი, ასეთიც გამიგია, რომ ცხოველს დააკვირდით და აბა ეს რომ მოდი ნუ გავიკეთებთ ჯერ და ოღონდ ცხოველს თუ ხედავთ, იმ შემთხვევაში იმ შემთხვევაში თუ დაზიანება არის ძალიან ზედაპირული არის ქვედაკირუზე შესაძლებელია ექიმმა ისე უცებ ხას გადაწყვიტოს რომ დრო გვაქვს დაცდის და პაციენტს მისცეს რეკომენდაცია რომ დაელოდოს და ეს ნიშნავს რომ დაუშვათ იმ 10 დღის მანძილზე თუ მოკვდება ცხოველი ესე იგი არ იქნება დაგვიანებული ეს იგულისხმება მაგაში 10 დღის გაკეთება დაგვიანებული როდის ითვლება დაგვიანებული სამწუხაროდ მაშინ არის როდესაც ადამიანს დაემართება უკვე დაავადება ცოფი სიმპტომი როცა ამიტომ ვამბობ ეს არ უნდა გადაუწყვიტოთ ინკუბაციის პერიოდი ცოფს წელიწადი და მეტი შეიძლება ქონდეს. შესაბამისად, ზოგიერთი ადამიანისთვის შეიძლება ცოფიანმა ცხოველმა უკბინოს ერთმა ძაღლმა უკბინოს 5 ადამიანს, ერთ ცოფიანმა ძაღლმა ერთ ადამიანს დაემართოს 2 კვირაში, მეორეს დაემართოს 5 თვეში, მესამეს დაემართოს 9 თვეში, ხო წინასწარ არ ვიცით არა? ამიტომ დროული მიმართვა არის საჭირო. რაც სწრაფად მით უკეთესი ბუნებრივია. ბატონ ბადრი, ასეთი კითხვა მაქვს, რომ ესეც მითი არის, ხომ, რომ მხოლოდ თქვათ რაღაცა გარეულ ცხოველებს კი არა, უბრალოდ მიუსაფარ ძაღლებს, მიუსაფარ კატებს შეიძლება ჰქონდეთ, ანუ არა ოჯახის და სახლის და ბუნებრივი ხო, შინაურ ცხოველებს, მაგრამ არსებობს ასევე გარეული ცხოველები, რომლებიც კიდევ უფრო გადამტანები არიან, მგონია მწოფის. რა თქმა უნდა, შინაური ცხოველში არ იგულისხმება მხოლოდ ის, რომ ჩვენი საკუთარი ცხოველია და გვიყვარს. რა პირობებში ცხოვრობს ეს ცხოველი, იმას აქვს მნიშვნელობა. თუ იმას გარე სამყაროსთან კონტაქტი არ აქვს, აი დეკორატიული ძაღლები, როდესაც არის, თუ იმას არანაირ ცხოველთან დაბადების შემდეგ შეხება არ ქონია, იზოლირებულად არის და ვაქცინაციაც უკეთდება. ვაქცინაცია მეორე ხარისხოვანი, პირველ ხარისხოვანი უფრო ეს არის, რომ სხვა აი თუ არ გადაედო თვითონ სხვა ცხოველმა თუ არ გადადო თავისით, ან თანდაყოლილი, ან ისე შეძენილი, თავისით გაჩენილი ცოფი ორგანიზმში არ არსებობს ცირკულაცია უნდა მოხდეს, გადაცემა უნდა მოხდეს ცხოველიდან ადამიანზე და ასე შემდეგ. ერთი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება კიდევ ესეც მაინტერესებს, მითი არის თუ რეალობა. აი ხშირად ამბობენ, რომ შეიძლება ძაღლმა არ გაკაწრა, მაგრამ მოხდა ნერწყვი ხელზე და ის ხელი შემდეგ ან თვალში ამოისვა ადამიანმა, ან შეიძლება ბავშვია პირში ჩაიდო. ამ შემთხვევაში თუ ხდება იგივენაირად სოფლის ჭრილობაზე გალოკაზე. ხო, აი რა. ზუსტად თავინარაზედაც ვისაუბრეთ, ეს ხო ძალიან მსუბუქ დაზიანებაც არ არის ესე იგი, ხო, მხოლოდ დადორბლაზეა საუბარი. აქ მნიშვნელობა აქვს უკვე რომელ ცხოველზეა, თუ უცხო ცხოველზეა, რომელზედაც დაკვირვება შეუძლებელია. თუ ცხოველზე დაკვირვება, თუნდაც ეს მაწანწარა ცხოველი იყოს დაუშვა და მხოლოდ დადორბლა მოხდა, ასეთ შემთხვევაში არ ვაძლევ მე პირადად რეკომენდაციას, თუ დაუყოვნებლივ აცრა დაიწყოს. ხო, დაიბანოს დაუყოვნებლივ ხელების საკვირით. დაუშვათ თუ მიადევნოს თვალყური და დააკვირდეს. მაგრამ თუ ცხოველის სტატუსი უცნობია, თუ ცხოველს ვერ დავაკვირდებით, მაშინ უნდა მიუდგეთ, როდესაც სოფსია საუბარი, რომელსაც 100%-იანი ლეტალობა ახასიათებს, თეორიული შანსიც უნდა გამოირიცხოს დაავადების და დადორბლის შემთხვევაში და თქმა უნდა აცრა კეთდება, თუ ჩავთვლით, თუ შეიძლება მიკროტრავმა იყო, მიკროსკოპული დაზიანება იყო, ლორწოვანზე იყო შეიძლება. ლორწოვანზე შეხება ხელის ამოსვლა თვალში, რა ვიცი, ისეთი მექანიკური მოძრაობები აქვს ადამიანს, რომ შეიძლება ვერ გავაკონტროლოთ. ძალიან მნიშვნელოვანი რამ მინდა ვიკითხო, ეს ხშირად გამიგია, რომ იცი რა, არ ვარგა საერთოდ ეს აცრა. ანუ იმიტომ რომ ძალიან ბევრ გართულებას იწვევს. ცუდია ეს ვაქცინა და იქნება მოერიდოთ რაღაცა ის აქვთ აი ამასთან დაკავშირებით რას გვეთქვით? ის რა აუცილებელია, ვიცით, ოდესაც ხო, რაც შეიძლება მალე, მაგრამ თვითონ მაგ ვაქცინაზე რას გვეთქვით? ხშირად ადამიანები აიგივებენ, რადგან დაავადება ცოფი არის ესეთი საშინელი და მძიმე, ესე იგი იმის საწინააღმდეგო ვაქცინაც ანალოგიურია და ამის გამო აკეთებენ ესეთ ანალოგიას. მე ეს ხშირად უკითხიათ შეფრისაც და მე მაგდროს ვეკითხები პაციენტს, აი მაგალითად რომელი წამალია კარგი. აფთიაქში ხო წამალს არ ვყიდულობთ, იმიტომ რომ ეს წამალი კარგია. ნუ გჭირდება, როდესაც გჭირდება, ასეა ვაქცინაციაც. ვაქცინაციას არ ვიკეთებთ, იმიტომ რომ ეს არის კარგი. ვიკეთებთ, იმიტომ რომ ეს არის აუცილებელი და ერთადერთი გამოსავალი და პრევენცია ცოფისგან.
თან ხო ახლა ბევრად თქვათ უკეთესი რაღაც ვაქცინებია, როგორც ვატყობ, მე გაკეთებული მაქვს, როგორც ცნობილ მეცხოველეს. შენივად გამოიყურავთ. ვაქცინები და კი, ნამდვილად. და საერთოდ არ მქონდა არანაირ გვერდითი ეფექტი, არც მეთქინო. საეჭვო ვითარება, არის მინიმალური შანსი, რომ იყოს დაინფიცირება. ამ დროს თქვათ ბავშვი არის პატარა, მშობელი თითქოს სასწორზე დებს, რომ ეს იმდენად მძიმე პრეპარატია, თქვათ ეს გლობულინის შემცველი რაც არის, რომ აი ღირს კი გავუკეთო, იქნება აი ამ ეჭვებში ხშირად არის. ამიტომ უნდა გაგვესაუბროს, გავსაზღვროთ რამდენად ხშირ შემთხვევაში პირიქით ხდება. ის კი არა რომ ჩვენ ვარწმუნებთ ან ვაძალებთ ვაქცინის გაკეთებას. ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვთვლით რომ არ არის საჭირო და მშობელი აქეთ გვაძალებს რომ გინდა თუ არა გავუკეთოთ. ესეც ხდება ხოლმე. ამიტომ არის გასაუბრება, გადავწყვიტოთ რამდენად საჭიროა, როგორ არის და როგორი რისკებია და ეს ყველაფერი რისკები საკმაოდ არის, იმიტომ რომ აი გასული წლის მონაცემებს თუ ჩავხედავთ 2024 წელი 14-ზე მეტი შემთხვევა დაფიქსირდა, ანუ სულად აღმოფხვრა ცხოველებში გულისხმობ. ვერ მოხდება კი ცხოველებში და ერთი არის მხოლოდ სასიკვდილო შემთხვევა ქალბატონი 45 წლის, რომელიც სოფლით გარდაიცვალა. ანუ რისკი სულ არის და ეს ბოლომდე აღმოფხვრილი მაინც არ არის. ყველას ჯვარი წერია და შეიძლება სოფის განკურნა არა ხო? ანუ თუ როგორ არის? ლაბორატორიაში არის 1-2 რაღაც შემთხვევა აღწერილი, სადაც არ არის საბოლოოდ დადასტურებული რომ ეს ნამდვილად იყო თუ არა სოფი, საერთოდ იყო თუ არა სოფი და განკურნებას ვერ დაარქვევთ იმ შედეგებს, რაც იმ შემთხვევაში დადგა. არა, სოფი არ იკურნება. და ძალიან საშინელი და რაღაცა უცნაური მძიმე სიმპტომები აქვს. რა თქმა უნდა, შემდეგ ნელ-ნელა მძიმდება, ხო? იწყება ჰიდროფობია, აეროფობია და ეს სხვადასხვა უკვე ფსიქიურ დაავადებებშიც გადადის. აი, სიმპტომებზეც რო ვისაუბროთ. ცენტრალურ ნერვულ სისტემას აზიანებს და მაგან შეიძლება სიმპტომები სოფი დაავადებულ ადამიანში რაც არ არის ერთნაირი, სხვადასხვანაირად მიდის, ოღონდ ძალიან მძიმედ მიდის, როგორც თქვენ აღნიშნეთ და რამოდენიმე დღეში დგება სიკვდილი. ანუ ძალიან სწრაფად ვითარდება, ხო? აი დაავადების შემდეგ უკვე სწრაფად. პაციენტებს ხშირად გონიათ, რომ თუ ზაღლმა უკბინა ცოფზე საეჭვო, ის უკვე განწირულია, ესედაც არ არის. ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ თქვათ აი უკვე სიმპტომატიკით სიმპტომების გამოხატვა ნიშნავს, რომ ადამიანი უკვე დაავადებულია, ან ცხოველიც იგივე დაავადებულია, მისი გადარჩენა ვეღარ ხერხდება. ზუსტად ამაში არის ეს შინაარსი მთელი ვაქცინაციის სოფის, რომ ეს არ მოხდეს, პრევენცია წინასწარ დაზღვევა თავის. დაცვა. ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის კიდევ ერთი ტეტანუსი. დიახ. ხო, ამ თემაზე ერთს ვიკითხავთ, შეიძლება სანამ ტეტანუსზე გადავალთ, ეს პაციენტების საკითხი ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ თუ გქონიათ თქვენ უშუალოდ შეხება ისეთ პაციენტთან, რომელსაც უკვე გამოუვლინდა სიმპტომები, გარდაუვალია, როცოფის დიაგნოზი უნდა დაისვას და ძალიან მძიმე შედეგი უკვე დადგა. ხო, აი ის დღეები თუნდაც ის პერიოდი, სანამ ჯერ კიდევ თქვა ცოცხალია, აი თქვენი პირადი გამოცდილებით რო გითხრათ, აი რანაირად შეიძლება ვთქვათ ადამიანს მიეხმაროთ ან რაღაც პირობებში. არა, ეს უკვე სპეციალიზებულ კლინიკაში და სპეციალიზებულ განყოფილებაში ხდება. ასეთ პაციენტები მე მინახავს მოხდელა ჩვენთან უკვე დაგვიანებით მოუმართავს სამწუხაროდ იმ პაციენტს ვაქცინაცია უკვე რა თქმა უნდა აღარ შველის და ასეთი პაციენტი იღუპება როგორც ერან გითხარით სპეციალიზებულ კლინიკაში. ეხლა რამოდენიმე დღეში ხდება სულ. შეუქცევადი პროცესები ხდება თვინში ფაქტიურად ამით. ხო, მოდი უფრო ესეთ ზეგად მოვიდეთ, რა ვიცი, რომელიც ხო, რაღაცებით გავეკეცი მაქსიმალურად ამ თემას, იმიტომ ნამდვილად არასასიამოვნოა ამის პროცესი. ბევრია ხოლმე, ხო? სხვადასხვა ტეტანუსის დიახ, აი სხვადასხვა ჭრილობები. აი, რა ითვლება ტეტანუსისთვის, აი რომელი ჭრილობა არის, რომ აი შეიძლება ტეტანუსი მაინც ჯანგელ ლურსმანზე უნდა გაგვეჭრას ხელი, თუ კიდე რამე სხვა არსებობს. ლურსმანის ან ნებისმიერი სხვა ნივთის დაჟანგვის ხარისხს მაინც დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ბინძურად ითვლება ნებისმიერი ლურსმანი, თქვა ამ შემთხვევაში კი ბატონო, თუ გარე პირობებში მუშაობის დროზე როგორც ხდება ხოლმე ან მინდორში ან ასე შემდეგ. ყველა დაზიანება და ყველა ნაჩხლეტი ან ყველა ნაკაწრი ჭრილობა ტეტანუსის საწინააღმდეგო უაცრას არ საჭიროებს. რა თქმა უნდა, იქ მნიშვნელობა აქვს პაციენტის ასაკს, რამდენად ბავშვების ასაკში ასაკობრივ აცრებში შედის ეს ტეტანუსის კომპონენტი, შესაბამისად ეგ ცალკე ვილაპარაკოთ, მაგით საინტერესოა. გარკვეული პერიოდი არ ჭირდებათ ბავშვებს აცრა. ასევე ნებისმიერ დაზიანებაზე ზედაპირული ექსკორიაციები თუ ტეტანუსის საშიშროება იქ არ არის, შესაბამისად ტეტანუსის აცრას ჩვენ არ ურჩევთ ასეთ შემთხვევაში პაციენტებს. ტეტანუსის საწინააღმდეგო ტეტანუსი თვითონ დაავადება არ არის ისეთი ვერაგი როგორც სოფი, რა თქმა უნდა, ტეტანუსი მორჩენილი განკურნებადი დაავადება არის. ძალიან მსუბუქ ფორმებში შეიძლება წავიდეს ტეტანუსი, რომ შეიძლება ითქვას უსიმპტომო სიმპტომები იქნება, მაგრამ პაციენტისთვის შეიძლება ჩაითვალოს უსიმპტომოდ, ასეთიც ხდება. შესაბამისად, აქ სასწორზე უნდა დავდოთ, რამდენად ვავნებთ ან სარგებლიანობას ვიცვით პაციენტს ვაქცინაციით. ვაქცინასაც ხო შეიძლება კონდეს თავისი გვერდითი მოლეკულა. ამიტომ ხმალა მოგებულად ეხლა ნებისმიერ უმნიშვნელო დაზიანებაზე რომ აუცილებლად აცრა გავაკეთოთ, ესე არ არის. მაგრამ ზოგადად ხშირია ტეტანუსი.
თვითონ დაავადება. დიახ, რა თქმა უნდა, ხშირია ეს მთელ მსოფლიოში გავრცელებული დაავადება არის, ეს ნიადაგში ყველგან შესაძლებელია ბინადრობდეს, ასე რომ საკმაოდ. ნუ ეხლა ესეთი დაავადება არ არის, ისე ვიმეორებ ნებისმიერ ჭრილობაზე რომ საჭირო იყოს განსაკუთრებით დიდი რისკები, როდესაც აი ბინძურ გარემოში ღრმა ჭრილობაა, სადაც მიწის, ნაკელის და ასე შემდეგ განავალის. მაგალითად, სოფლის ეზო, თქვა დაეცა ადამიანი, დაიზიანა ფეხი, სიტყვაზე იმედში შეიძლება შინაური გაიარა, იყო ფეკალიები, ეს უკვე ყველაფერი ქმნის რისკს, ხო? ინფიცირებული ჭრილობები, ბინძური ჭრილობები, ამიტომ ისევ და ისევ ადგილობრივად რო იციან ხოლმე გამორეცხვა სპირტით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან თუმცა არ არის საკმარისი. სპირტით არა, ნუ წყალბადის ზეჟანგით, საპნიანი წყლი დაუშვათ და რაღაცა და მე ექიმთან მიმართო კვალიფიციური ჭრილობის კვალიფიციურ დამუშავებას ჩვენ კლინიკაში და გასაუბრად კლინიკებში მხოლოდ ვაქცინაცია არ ხდება, იქ პირველი რითიც არის და რაც ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანია ჭრილობის კვალიფიციური დამუშავება. სულ უმნიშვნელო ჭრილობა, აი ხშირად არის მაგალითად კატის ნაკბენი ჭრილობები, პატარა 1 წერტილი ნაჩხლეტი და კატის კბილებს ახასიათებს, რომ ძალიან სწორია, ნემსივით 2-3 სანტიმეტრის სიღრმეზე ჩადის. ერთი კვირის შემდეგ დაიწყებს და დაიწყება ხოლმე ძალიან ისე დაინფიცირდება, დაჩირკდება და ამ შემდეგ და მე უფრო რთულია გაცილებით მოსავლელად. ამიტომ თავიდან პირველ ეტაპზე კვალიფიციური ჩარევა არის უმნიშვნელოვანესი, როგორც ტეტანოსის, ისევე სოფლის პრევენციის დროსაც. აი თქვენ ახსენეთ თქვათ ბავშვებში რომელიც არის ისეთი აცრა რომ რა ქვია მაგაცრებს რომ თან აუცილებელი რომ ეს უნდა გავყიდო გეგმიური აცრები ხო ბავშვებისთვის და შემდეგ რაღაც პერიოდი ყოფნის აი რამდენი არის ეს პერიოდი და აუცილებელი არის თუ არა აი პერიოდის გასვლის შემდეგ რომ ისევ თქვათ გაკეთდეს აცრა საერთოდ არის ესე ვაქცინაციას კალენდარულ აცრებს აქვს თავისი გრაფიკი ასე თქვა თუ ყველა ვაქცინა ბავშვს ჩატარებული აქვს თავისი კალენდარის მიხედვით ეს თვეების ასაკში ხდება მე წლინახევრის მე 5 წლის და მე 14-15 წლის ასაკში უწევს გეგმიური აცრა 10 წელიო თუ რაღაცა ბოლო აცრა როდესაც აი დავუშვათ 5 წლის ასაკში აიწყება ბავშვი სანამ 10 წლის გახდება მანამდე ნებისმიერი ჭრილობა რომ მიიღოს აქ ვაქცინაცია არ ჭირდება 10 წლის რო უკვე გახდება ესე იგი ვაქცინაციიდან გავიდა 5 წელი და სანამ გახდება 14-15 წლის მანამდე შესაძლოა ჭრილობიდან გამომდინარე ისევ დაჭირდეს დამატებით ვაქცინის გაკეთება და დავუშვათ არა გამაგლობულინის მაგრამ თუ 14 წლის ასაკის დაუშვათ ჩაგდებული აქვს ბოლო აცრა, ესე იგი გინდა მოზრდილი იყოს. თუ ვაქცინაციიდან, სწორად ჩატარებული თუნდაც ვაქცინაციიდან 10 წელზე მეტი გავიდა, უკვე ეს ადამიანი არავაქცინირებულად ითვლება, ითვლება რომ ანტისხეულები აღარ აქვს და დაჭირდება აქტიური პასიური იმუნიზაცია ბინძური ჭრილობის შემთხვევაში, რა თქმა უნდა. ტეტანუსის სიმპტომები როგორი შეიძლება იყოს და უნდა მივხვდეთ, რომ თქვა დაგვიანდა ვაქცინაცია წამოვიდა სიმპტომები. ხოლმე არ მიყვარს, იმიტომ რომ ტეტანუსის სიმპტომებს არ უნდა ველოდოთ. უნდა მივიდეთ რომ ეს სიმპტომები არ გამომჟღავნდეს. მე რო ეხლა თქვა რამდენიმე სიმპტომი რომ ის უკვე უნდა მოხდეს კლინიკაში და მოხდება, სადაც კურნალობა ყოველთვის არ არის განკურნებადი ისე როგორც დავუშვათ გრიპი, მაგრამ განკურნებადია ზოგადად ტეტანუსი. ეხლა რო სიმპტომებზე ვისაუბროთ, მე ჩვევიათ ხოლმე ადამიანებს რომ შესაძლებელია ახლა ტემპერატურა მაგალითად ერთ-ერთი რო ვთქვა, ეხლა ეს არ ნიშნავს რომ ხვალ ვინმე სიცხე აუწევს, ტეტანუსი აქვს და ამიტომ ჯობია ჯობია არის. კარგი. დამეხوار დაგვრჩა ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც თქვა ამ საკითხებში ვერ ამოვწურეთ. თავარი რეკომენდაციები თუმეტეს სეზონიდან გამომდინარე, ხა მაინც უფრო ხშირია გარე ტერიტორიებზე. და რამდენად მომზადებულები ვართ შესაბამისად, მაშინ ამ შეკითხვას დავსვა, იმიტომ რომ რაოდენობრივად ხო უნდა იყოს ხოლმე აცრები, რომ აი რაღაცა იყო ერთი-ორჯერ შემთხვევა, მე მახსოვს, რომ მაგალითად არ იყო საკმარისად სიტყვაზე აი ეს ვაქცინები და შემოსატანი იყო და დეფიციტი იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე 2005 წლიდან მუშაობ ამ სფეროში ვერ ვიხსენებ რაღაც ხანგრძლივ 2-3 დღიანი შესაძლებელი ეს კრიტიკული ნამდვილად არ არის ასეთ შემთხვევაში ასეთ შემთხვევაშიდაც იყო შეიძლება ყველგან და მასიურად არ იყო ხელმისაწვდომი მაგრამ ჩვენ კაბინეტში ყოველთვის იყო ვაქცინა ხელმისაწვდომი და არასდროს ვაქცინის უქონლობის ან ვაქცინის წყვეტის გამო საქართველოში არც ერთი პაციენტი არ დაძაბალებულა და ნუ რა ვიცი დღეს მე ვერ ვიხსენებ რომ რაიმე განსაკუთრებული შეფერხება ყოფილიყოს ვაქცინები გვაქვს ძალიან დიდი მადლობა ბატონო ბადრი, არ უნდა დაგვავიწყდეს შინაური ცხოველების ვაქცინაცია, იმიტომ რომ აუცილებელია ეს იმისათვის, გარეთ რომ გაყვავს, შემოყვავს რაღაცა გარეთ დადის, ბუნებრივია რომ ძაღლებს ვასეირნებთ ხოლმე თუ საერთოდ ეზოში არ არის და ამით ვიცავ ჩვენ და ჩვენი ახლობლების ჯანმრთელობას და ჩვენი ოთხფეხა მეგობრების, რომლებიც ასევე ჩვენი ოჯახის წევრები არიან. ძალიან დიდი მადლობა. ბატონო ბადრი, წარმოდება და ნაკლები ინფიცირებული. ახლა სარეკლამო ჭრიძროა ჩვენს ეთერში.